დიდარი საყვარლიც აქ გეყოლება, სხვა რა გინდო? ხო. ესე იგი უკვე გამათხოვე და აი ამ დუქანში ცხოვრობ. ეგრე გამოდის რა. ხო. კურტკას ცოლიც უნდა ვიყო და შენი საყვარელიც, ხო? ნახე, რა კარგად გამოდის, აი რა ჭკვიანურად გამაფიქრა, აი ხედავ. კაცი კი არა, ცარიელი თავი ხარ. აა, ცარიელი არა, სავსე. და მერე ეგ ტატიმას ხეობა რა იღებება? როგორ თუ რა, თავს განაცვალებ. იცი, შენი განაცვლი თავის ბიჭი. გულს გიკაშკაშებ. მაგის მაზანდა უკვე დაცემული ვარ. აა, მაშინ შენი ფასი მითხარი. ო, ერთი სრული თვლიანი ბეჭედი. კაბულსა ვარ. აი ძალიან. აა. ერთიც ოქროში ჩასმული ლალის გავლეშკა. აა, ძალიან მოასწიე ხარ თამაშად, მაგრამ ჯანაბას მაგაზედაც თანახმად. აი ცა მეთქი. ერთიც ეკატერინკა. ვა, ძალიან მადაზე მოხვედი, აი ეკატერინკა 500 მანეთია. მე აქ ფულის მანქანა კი არა მაქვს. ვა, შენ არ მიკითხე და მე ჩემი ფასი გითხარი. კარგი გზა. ეგ მდიდარი ცოლი გყავს და იმას მიწექი. ა მე ხომ არ მithოვია შენთვის არაფერი. შენ მოიდონე ქორფა ხოხბის ჩახოხბილი. ანუ, მაიცა, მოდი. მე ჩემს წილ ჩახოხბილს არავის არ დავანებებ ცოცხალი თავით. აი, უფრო მეტიც რომ მოგეთხოვა, თანახმა ვიქნებოდი. ვერ ახედავ როგორ რამდენი კაცი შენი ცქერით ააფრთხილ. მაშ ვაიფხე. ვა, ეს რა ყველაფერს ამთხოვს გასათხოვარი ქალებთან, ეგეთი უპირო ვარ? აჰა, ვანო ჯან, ძირი არა გაქვს და პირი საიდან გექნება? საქმე საქმეა, პირობა პირობა. სიტყვაზე მენდენა უჯუქო. ვანო, ხელი მარტა მეკითხე. იმისთან და საქმეს ვიზამ, შენი ალალ მუქები ქვეყანას გავაგებინო. ჯანი გავარდეს. აჰა, შენგან ამას არ ველოდი. რა ნასტირნი ვინმე ყოფილხარ რა. აი სულ ცეცხლის გიზგიზები დამეწყო აი მუხლებში რა. მაშ არადა.